გამარჯობა, ეს ჰეშტეგია საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭალის ტელევიზიის სოციალური მედია პროექტი, რომელსაც ამყონებს დღეს ვიქნებით ჩვენ მაგდა მარუაშვილი და იოანე ბაკურაძე. მოგესალმებით, ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ თემებს. 140 წლის წინ 1879 წლის 15 მაისს საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება შეიქმნა. ამ ფაქტმა მნიშვნელოვნად შეცვალა ქვეყნის განვითარების გზა და საქართველოს და საზოგადოებას ახალი პერსპექტივები შესთავაზა. გია ჯაფარიძე, საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი, იქნება ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. ჩვენი მეორე თემა შინაურ ცხოველთა უფლებებს ეხება, უკვე მზადარის კანონ პროექტი, რომლის მიხედვით თაც დარეგულირდება შინაურ ბინადარ ცხოველთა სამართლებრივი სტატუსი, მათი კეთილდღეობის უზრუნველყოფილი სტანდარტები, პატრონთა ვალდებულებები და ასევე სამართლებრივი დაცვა სასტიკი მოპყრობისგან ცხოველთა დაცვის ფედერაციის თავმჯდომარე თემურ ვაჭრაპიანი შემოგვერთდება გადაცემის პირველ ნაწილში თემაზე სასაუბროდ. დიახ, გარდა ამისა, მაგდა 2019 წლის ზაფხულში მაღალმთიანი აჭარა კონკრეტულად კი ბეშუმის საერთაშორისო პროექტის მასპინძელი გახდება. პროექტის მიზანია მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმების შექმნა ადგილობრივი მოსახლეობის მათი ადაპტაციებისა და შუამთავრების დღესასწაულის შესახებ. ზაზა ხალვაში და ოთარ ლითანიშვილი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ამ თემების შესახებ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და კომენტარები ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა დავიწყოთ პირველი თემის შესახებ უფრო ვრცლად საუბარი. დავიწყოთ ცხოველთა დაცვის თემით. დამატებით, რა დეტალებს ითვალისწინებს კანონ პროექტი და რამდენად შექმნის ის იმის გარანტიას, რომ შინაური ბინადარი ცხოველები ღირსეულ პირობებში იქნებიან მეპატრონის ხელში. ამ და სხვა საკითხების შესახებ უფრო ვრცლად ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან, თემურ ვაჭრაპიანთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც ცხოველთა დაცვის ფედერაციის თავმჯდომარეა. საღამშვიდობისა, ბატონო თემურ, მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა, მადლობა თქვენ გადაცემაში მოწვევისთვის. ბატონო თემურ, ვისაუბროთ ალბათ უპირველესად რა გახდა წინაპირობა იმისთვის, რომ მსგავსი ტიპის კანონ პროექტი მომზადებულიყო და ზოგადად რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში, მაშინ როდესაც ვსაუბრობთ შინაურ ბინადარ ცხოველთა უფლებების დაცვის შესახებ. წინაპირობა, თქმა უნდა, ის რომ ხდება ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა არაერთგზის პერიოდულად სისტემატური ხასიათი აქვს ამას და ნებისმიერი განვითარებული ქვეყანა უნდა ცნობდეს კანონმდებლობას, უნდა გააჩნდეს შესაბამისი კანონმდებლობა, რომელიც დაიცავს ცხოველთა უფლებებს და იქნება იმის პერკეტი, რომ ცხოველთა უფლებები იქნება ქვეყანაში დაცული. სწორედ ამ მიზნით სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა შევიტანეთ სხვადასხვა საგანმანათლებლო წინადადებები. შემდგომ ამისა მოხდა, ასე ვთქვათ, პარლამენტის შესაბამის ჯგუფში, სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, რომელიც წევრიც ასევე მეც გახლავართ. იქ მოხდა სხვადასხვა ასე ვთქვათ ვარიანტების განხილვა, თუ რომელი უფრო უმჯობესი იქნებოდა, რომელი უფრო მიესადაგებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. შემუშავებული იქნა კანონპროექტის ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ და თანამდები კანონ პროექტები ცვლილებების შეტანის შესახებ ადმინისტრაციის სამართავთა კოდექსში და სისხლის სამართლის კოდექსში შეტან ცვლილებებთან დაკავშირებით. აი, რაც შეეხება ამ პასუხისმგებლობის ზომის დაკისრებას, საკმაოდ მსუბუქი პასუხისმგებლობის ზომა არის. დიახ, თემურ, სანამ ჩვენ გადავალთ პასუხისმგებლობის დაკისრებაზე, აუცილებლად გვინდა ჩვენ მაყურებელს უთხრათ, რა ძირითად საკითხებს ითვალისწინებს ეს კანონ პროექტი რა მიმართულებით და საინტერესო ამდენად მნიშვნელოვანია მათი საკანონმდებლო კუთხით დარეგულირება. აი, ზოგადად რა საერთიანებს ეს კანონ პროექტი რამდენიმე სიტყვითაც რა გითხრათ? ესე იგი, ეს კანონ პროექტი განსაზღვრავს მიუსაფარი ცხოველების პოპულაციის მართვას, ასევე მეპატრონის მიერ ზედამხედველობაში მყოფი კომპანიონი ცხოველების მოვლა პატრონობის წესებს. ანუ კომპანიონ ცხოველში იგულისხმება ამ შემთხვევაში ცხოველი, რომელიც მეპატრონე არ გამოიყენებს მას სამეურნეო ფერმერული დანიშნულებით, არ იკვებენისგან, არ აწარმოებს პროდუქციას და მას ჰყავს როგორც კომპანიონად, ეს შეიძლება იყოს სახლი, კატა, სხვის გოჭი, თოთიყუშიც და ნებისმიერი სხვა სახეობა ცხოველისა, რომელიც მიეკუთვნება ცხოველთა სამეფოს, შეუძლია დანასხვაგდეს კომპანიონის მიზნით და იქ არის გათვალისწინებული, თუ როგორ უნდა მოხდეს მათი ვეტერინარული მომსახურება, შესაბამისი კვლევა და აღწურება. უკვე ესე იგი, მეპატრონეები ვალდებულები გახდებიან, რომ აღრიცხვაზე აიყვანონ თავის ცხოველები შესაბამის სამსახურში. აღრიცხული ცხოველების, ესე ვთქვათ, უმეთვალყურეოდ გაგდება სახლიდან აიკრძალება, რომ ესე ვთქვათ, ძირითადად პირველი მიზეზი ქუჩის ცხოველებისა არის ისევის მეპატრონეებისგან წამოსული ახალი ტაღალი ესე გამოშვებული ძაღლები. აი, ამის კონტროლი, ანუ ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდება, ანუ
უპრაგონო ასე თქვა გამრავლება შეჩერდება რა ანუ ეს არასასურველი ნამატი მეუსაფარი ცხოველებისა აღარ იქნება შემდგომ ზირთად ამას განსაზღვრავს ცხოველთა კეთილდღეობას განსაზღვრავს ძირითადად კომპანიონ ცხოველებზე არის აქ საუბარი ამ კანონ პროექტში. იქ ბატონ თამურ ვეტერინარული მომსახურებაც ახსენეთ, თქვენ საინტერესოა შინაური ცხოველების ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად, რამდენად კმედითი იქნება ეს კანონ პროექტი და ზოგადად რა მდგომარეობა გვაქვს ქვეყანაში ვეტერინარული მომსახურების კუთხით. რომითაც რომ ესე ვთქვათ, სახალხო მდგომარეობა ნამდვილად არა გვაქვს, საკმაოდ ესე ვთქვათ ერთეულები არის ვინც მართლა პროფესიონალად ემსახურება თავიანთ საქმეს წვრილი ცხოველების ვეტერინარიას გულისხმობს შემთხვევაში და ჩლიქოსნებს ეს ერთად სხვადასხვა პროფილის ვეტერინარები არიან რომელიც ემსახურებიან არის ვეტერინარები რომელიც ემსახურებიან წვრილი ცხოველებს შემთხვევაში კომპანიონ ცხოველებზე მაქვს საუბარი და ანუ ასე ვთქვათ ვეტერინარული დაწესებულებების მათ შორის საქართველოში ძირითადად აღჭურვილი სტანდარტების შესაბამისად აღჭურვილი ვეტერინარული კლინიკები მხოლოდ თბილისში თუ შეგვხვდება, ასევე რეგიონებში მცირე რაოდენობით არის და იქაც ასე ვთქვათ მომსახურების დეფიციტი არის, ანუ ასე ვთქვათ გარკვეულ მომსახურებზე ხელმოუწვდომლობა არის, მაგალითად რენტგენი ეხოსკოპია თუ ყავს მეპატრონეს თავის კომპანიონ ცხოველის სახლში საკმაოდ რთული არის, აი მაგალითად რომელიღაც რო ავიღოთ, აი დავშვათ სამცხე-ჯავახეთში, მე როგორც ვიცი, მაგალითად იქ საერთოდ არც არის ეს ვეტერინარული კლინიკა, რომელიც რენტგენს იღებს, ეხოსკოპიას აკეთებს. დიახ, შეიძლება ჩვენ მივიღოთ კანონპროექტი და აღსრულების ვარიანტში და საკითხში შესაძლოა, სწორედ ვეტერინარული კლინიკების რაოდენობის საკმარისობის თვალსაზრისითაც რაღაც პრობლემები შეგვექმნას. თუმცა საინტერესოა თქვენ საუბრობდით და ჩვენ სხვა კითხვით შეგაწყვეტინეთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ისიც პასუხისგებლობის დააკისრება. გარდა მორალური პასუხისგებლობისა, უკვე ჩდება სამართლებრივი პასუხისგებლობა, სადაც რიგი დარღვევების შემთხვევაში მეპატრონეს უკვე ფინანსური ჯარიმა ეკისრება. ასე შემდეგ, აი ამ ჯარიმის ადეკვატურობის შესახებაც რო გვესაუბროთ, რამდენად ადეკვატურია ეს ჯარიმა ამ კანონის შესაძლო უკვე კანონის დარღვევის შემთხვევაში. ასე ვთქვათ, რომ შევადაროთ სხვა ქვეყნების პრაქტიკას, საკმე ის ინიცირებულ ვარიანტში, როგორი პასუხისმგებლობის ზომების მოცულობების დაიტანეს, არის საკმაოდ არაადეკვატური. მაგალითად, თუ ავტოტრანსპორტის საშუალების ძღოლი მოკლავს ძაღლს და მიატოვებს, ანუ უსახ არ აქვს მნიშვნელობას, კატა იქნება, ძაღლი იქნება, სხვა ქვეყნები იქნება და მიატოვებს მას, ან დაეჯახება და დავშოთ ტრამვას მიაყენებს და ასახისტებს და ადგილს მიატოვებს და მიიმალება. ამ შემთხვევაში თურმე 50 ლარის ჯარიმა უნდა დაეკისროს და თუ ავტოტრანსპორტის საშუალების ძღოლი დაეტაკება ბორდიურს, ამ შემთხვევაში 250 ლარიანი არის ჯარიმა და თუ ეტაკება სოციალურ არსებას, ამ შემთხვევაში 50 ლარის ჯარიმით შემოიფარგლებიან ხოლმე, ესე იგი ამ კუთხით და ეს საკმაოდ ასე ვთქვათ სუბოქი კი არა, პრაქტიკულად უნარო იქნება ეს პასუხისმგებლობის ზომები თუ არ შეიცვალა. იგივე სისტემის სამართლის კონტექსტში. დიახ, თუმცა ჯარიმების და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის გარდა ასევე ვიცით, რომ სისხლის სამართლის მუხლითაც შეიძლება გადაკვალიფიცირდეს შესაბამისი კანონ დარღვევა. ეს ფაქტი რა შემთხვევაში დადგება? ეს რეალობა რა შემთხვევაში დადგება? მოახსენებთ, დღემდე 259-ე მუხლში გაწერილი იყო, რომ სპორტსმენს სასტიკი უკვე რამაც გამოეწვა, მისი დასახი ჩდება ან სიკვდილი, ესე იგი თვალისწინებდა ან ჯარიმას, ან გამასწორებელ სამუშაოს და თუ უკვე სრული შემთხვევა იქნებოდა, ან ჯგუფური იქნებოდა, ან თუ იქნებოდა ცენტრონ თანასწრებით, უკვე შეიძლება თავისუფლების აღკვეთა მოხდარიყო ვარდით 2 წლამდე. მაგრამ იქ ჯარიმაც იყო მითითებული და 100% შემთხვევების როცა ქნებოდა სპორტსმენს სასტიკი მოპყრობა, მოსამართლეები გაწყვეტილებას იღებდნენ ჯარიმის ასაგებლად. ზომად ესე იგი აწესებდნენ ჯარიმას. და რეალურად ახლა ის იგივე ჩანაწერი დატოვეს, ახლა სისტემას კოდექსის ინიცირებულ ვარიანტში ჩანაწერი დატოვეს, რომ უნდა იყოს ჯარიმა და მიაწერეს, რომ აი 2 წლამდე ხომ ეწერა პატიმრობა, ახლა მიაწერეს 3 წლამდე. რა მნიშვნელობა აქვს? თუ გინდა 20 წლამდე მიაწერე, თუ მაინც არავინ არ გამოიყენებს, კიდე დავატეს იქ, რომ ესე იგი გამასწორებელი სამუშაო ან შინაპატიმრობა, მაგრამ ჯარიმა მაინც დატოვეს. ანუ ესე თქვა, თქვენ აზრით არსებითად არ შეიძლება ვითარება?
იგი ალბათობა არის რომ ისევ ჯარიმების კუთხით წაიყვანებენ მოსამართლე. Yeah, თემა საინტერესოა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ერთ-ერთი კანონში ეწერა ისიც რომ ცხოველების ორთაბრძოლების მოწყობა შემოსავლის მიღების კუთხით ესეც დასჯადია რა თქმა უნდა, თუმცა არსებობს კანონი მეორეა ამ კანონის აღსრულება. ვინ იქნება პასუხისგებელი პირი სახელმწიფო უწყებიდან, ვინც რეალურად მონიტორინგს გაუწევს ამ პროცესებს და შესაბამისი სამართალდაღოების აღმოჩენის შემთხვევაში ის ადამიანი, ვინც დაარღვევს ამ კანონს, მიიღებს ადეკვატურ, ესე ვთქვა, სასჯელს. ბატონო თამურ, ასევე საინტერესოა მოსახლეობა როგორ შეიძლება იყოს ამ ყველაფერში ჩართული და როგორ შეიძლება თქვენ ინფორმაცია მიაწოდოს შესაბამის ორგანოებს და როგორ შეიძლება მოკლედ ჩვენ თვითონ ვიყოთ, ასე რომ ვთქვა, მონიტორინგის ერთ-ერთი საშუალება. მოგახსენებთ, ესე იგი, ეს ზოგადად ეს რეგულაციები არითვალისწინებს მხოლოდ პატრონის შემთხვევაში, პატრონიან ცხოველების უფლებების დაცვას. ასევე არის ჩეზოდატესებულებებში, ცხოველების თავშესაფრებში, მაგალითად, ცხოველთა უფლების დაცვა რომ იყოლებოდეს ცხოველთა დაწესებულებებში, ცხოველთა თავშესაფრებში. ამ შემთხვევაში თუ კი საქმე გვაქვს ცხოველთა თავშესაფრებთან მიმართებაში, იქ თუ ხდება ვეტერინარული ღონისძიებები არასწორად ვეტერინარული მანიპულაციები ან სხვათა კეთილდღეობას აქვს გარკვეული საფრთხეები და არასწორი მენეჯმენტი ხდება, ამ შემთხვევაში რეაგირება და ევალება სოფლის მეურნეობის ამ შემთხვევაში გაერთიანებულ სამინისტროს არის, ანუ ქვემდებარე გარემოს და სოფლის მეურნეობის გაერთიანებულ სამინისტროს ქვემდებარე სამსახურს სურსათის ეროვნული სააგენტო. ამ სურსათის ეროვნულ სააგენტოში არის ვეტერინარიის დეპარტამენტი და ამ ეს სურსათის სააგენტოს პრეროგატივას წარმოადგენს გააკონტროლოს ვეტერინარული საქმიანობის განმახორციელებელი ობიექტების მონიტორინგი, ამ შემთხვევაში ცხოველთა თავშესაფრების მონიტორინგის. აი რა შეეხება მეპატრონის და კერძო პირების და კერძების შემთხვევაში, როდესაც ხდება ცხოველისადმი სასტიკი მოპოვება, ან სხვა კუთხით მათი უფლებების შელახვა, ამ შემთხვევაში რეაგირება, ანუ რა შეეხება ადმინისტრაციული წესით რეაგირება, დაევალება მუნიციპალიტეტის მერის შესაბამის სამსახურს, ეს შეიძლება იყოს ერთმხედველობის სამსახური ან ქალაქის მუნიციპალიტეტის მიერ გამოყოფილი შესაბამის სამსახური, რომელიც შესაბამის სახელწოდებით იქნება თითოეულ მუნიციპალიტეტს ექნება ვალდებულება შექმნას ესეთი სამსახური, რომელიც ცხოველთა პოპულაციის მართვაზე იზრუნებს, ისედაც უკვე არის რიგ მუნიციპალიტეტში სამსახური და ასევე მათი პრეროგატივა იქნება რეაგირება, ანუ ჯარიმის სანქციის დაკისრება პირზე, რომელიც განახორციელებს ამ კუთხით ასმეს ამ მოხსენებს ამ შემთხვევაში საუბარი ცხოველების უფლებების დარღვევას. არა, შეიძლება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა რეაგირება შეუძლებელია პოლიციის პრეროგატივა, პოლიციის და პროკურატურის. აი მოქალაქეებს შეიძლება მოქალაქეები, ესე იგი, ისი არ არის ახლა რომ ზოგჯერ ხდება რომ გონიათ რომ ძაღლი გადააყვანიონ თავშესაფარში, თავშესაფარშიც რომ გადააყვანებენ, ინიციატორების უნდა დაინტერესდნენ რა მდგომარეობაში არის ძაღლი, ან იქნება შემდგომ ბეძე დახმარება ჭირდებოდეს იმ თავშესაფარს, რომ იქედან მერე უკვე გაჩუქდეს, დასწვისდეს. და იგივე თუ მოქალაქესაც შეიძლება დაინახოს, რომ სხვა ვინმე არღვევს ცხოველების უფლებებს, შეუძლია რეაგირება გააკეთოს, შეატყობინოს შესაბამის სამსახურს, თვითონ არ შეუძლია უშუალოდ რეაგირება, შეატყობინოს შესაბამის სამსახურებს და შესაბამის სამსახურს ოფიციალურ წესით შეატყობინოს და მოითხოვოს რეაგირება მათგან. ბატონო თემურ, მოკლედ რომ გითხრათ, რამდენად არის იმედი რომ თქვათ ეს კანონპროექტი იქნება ნამდვილად ბერკეტი იმის რომ შინაურ ბინადარ ცხოველთა უფლებები იყოს დაცული და რამდენად ქმედითი შეიძლება გამოდგეს ის უკვე ბრძოლოდიან პერსპექტივაში. ანუ ახლა არსებობს დიახკისვენთ ბატონ თემურთან სამწუხაროდ ბოლო კითხვის გავლა, ასე რომ თქვათ, ვერ მოვასწარეთ. თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს კანონპროექტიც იქნება ქმედითი და ამ შემთხვევაში რაც შეეხება შინაურ ცხოველებს და არამხოლოდ მათი უფლებები იქნება დაცული და მას ღირსეულად მოეყრება თითოეული
ჩვენგან ჩვენ სტუმარი იყო თქვენ შეგახსენებთ თემურ ლაჭყაპიანი ცხოველთა დაცვის ფედერაციის თავმჯდომარე. ახლა კი დროა ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე გადავიდეთ მოგდა. 140 წლის წინ 1879 წლის 15 მაისს საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია ქართველთა შორის წერაკითხვის გამორცხლებელი საზოგადოება შეიქმნა. ამ ფაქტმა მნიშვნელოვნად შეცვალა ქვეყნის განვითარების გზა და საზოგადოებას განათლების მიღების ახალი პერსპექტივები შესთავაზა. ორგანიზაციების შრომის შედეგებსა და გავლენებზე, რომელიც დღემდე რეალობაშიც მოქმედებს, მის წევრებსა და ზოგადად არასამთავრობო სექტორის მნიშვნელობის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი გია ჯაფარიძე. სკაიპის საშუალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამშვიდობისა, ბატონო გია, როგორ გესმით ჩვენ? მოგესალმებით. საღამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ბატონო გია, ჩვენ გადაცემის ანონსში ვთქვით, რომ ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია შეიქმნა მოკლედ ზუსტად 140 წლის წინ და დაბნეულობა რომ არ გამოიწვიოს ამ ფაქტმა, თქვენ უნდა აგვიხსნათ, რატომ შეიძლება წერაკითხვის გამორცხლებელი საზოგადოების საქმიანობის გაიგივება არასამთავრობო ორგანიზაციასთან. ქართველთა შორის პირველში დღეს არის მართლა 140 წელიწადი შესრულდა და ქართველთა შორის წერაკითხვის გამორცხლებელი საზოგადოების დაარსებიდან. ჩვენ აი ამ ჩვენი ბოლშევიკური წარსულიდან და გაყალბებული ისტორიიდან ძალიან ხშირად მცდარი ან არასწორი ან არაზუსტი წარმოდგენები გვაქვს თუ რა ორგანიზაცია იყო ეს. ეს არისო მხოლოდ ერთ ადამიანთან, ილია ჭავჭავაძესთან და ილია ჭავჭავაძის სახელთან დაკავშირებული ორგანიზაცია თავისი არსებობის მანძილზე და ის საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა. ამ ორგანიზაციის წევრი იყო რამდენიმე ათასი ადამიანი. ამ ორგანიზაციას ფულს წირავდა ყველაზე უფრო მსხვილი იმ დროინდელი ქართველი ბიზნესმენები და არამარტო ბიზნესმენები. დღევანდელ შეხვედრაზე ამ ილია ჭავჭავაძის ცენტრის ხელმძღვანელმა აღნიშნა კიდეც, რომ იქ შემთხვევები არის, როდესაც ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ღარიბ გლეხს აქვს შეწირული, რაც შეეძლო ის შეწირა, რაც არის, ასე ვთქვათ, კლასიკური განმარტება, რაც შეიძლება იყოს არასამთავრობო ორგანიზაციის ან თუ გნებავ საზოგადოებრივი მოძრაობის ორივე შემთხვევაში, ორივე მათგანის კლასიკურ განმარტებაში ჯდება ის თუ რას აკეთებდა, თუ რას წარმოადგენდა ქართველთა შორის წერაკითხვის გამორცხლებელი საზოგადოება. დიახ, ბატონო გია, აი სწორედ რას აკეთებდა მაგის შესახებ დავიწყოთ საუბარი, რა იყო მათი მთავარი იდეა, მთავარი მისწრაფება და იმ პერიოდის საქართველოსთვის რა იყო ის ძირითადი გამომწვევები, რის მიმართაც მათ უხდებოდათ ყოველდღიური ბრძოლა? იმ პერიოდის საქართველო, პირველში იმ პერიოდის საქართველო არ არსებულა. საქართველო ზოგადად იმ სახით, რა სახითა ჩვენ საქართველო ვიცით, არსებობს მხოლოდ 1918 წლიდან, 21 წლამდე და მეორე 1991 წლიდან. მაშინ სამხრეთ კავკასია იყო დაყოფილი 5 გუბერნიად. დღევანდელი საქართველოს ტერიტორია მეტნაკლებად მოიცავდა ქუთაისის და თბილისის გუბერნიას, მაგრამ წერაკითხვის გამორცხლებელი საზოგადოება არ საქმიანობდა მხოლოდ ამ ორ გუბერნიაში. მისი, ასე ვთქვათ, ოფისები, დღევანდელი ენით რომ ვთქვათ, არსებობდა ერევანში, არსებობდა ბაქოში, არსებობდა ანუ სხვა გუბერნიებშიც. წერაკითხვის გამორცხლებელი საზოგადოების მთავარი საზრუნავი იყო რასაკვირველია განათლება, ანუ პირველ რიგში აი ილია ჭავჭავაძე მისი თანამოაზრეები მიხვდნენ, რომ ქართული საზოგადოება მაშინაც იყო ძალიან, რა სიტყვა გამოვიყენო, მიჭირს აი ხე კონსერვატულს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სინამდვილეში კონსერვატიზმი სულ სხვა რამეა, იყო ძალიან ჩამორჩენილი, რეტროგრადული. გაიხსენეთ მამათა და შვილთა ბრძოლა, რომელიც კი დაიწყო, ვთქვათ, ერთი ნაკლებად ცნობილი რუსი მწერლის, ნაკლებად ცნობილი ნაწარმოების ცუდ თარგმანზე. ილია ჭავჭავაძე ამბობდა, რომ ასე არ უნდა იყოს თარგმანი. სინამდვილეში საუბარი იყო იმაზე, რომ ხალხი სხვა ენაზე მეტყველებდა, ხოლო მისი ეგრეთ წოდებული ელიტა საუბრობდა სულ სხვა ქართულზე. დაშორებული იყო, ანუ სალიტერატურო ქართულის მაშინდელი ნორმები დაშორებული იყო იმას, თუ რა ენაზე ლაპარაკობდა ხალხი. მაგრამ ამ დაპირისპირების სიღრმეში იდო სულ სხვა დაპირისპირება. ის ეხებოდა, ძველი თაობა ამბობდა, რომ უნდა გახსნილიყო საქართველოში სასწავლებლის გახსნას ეხებოდა, ძველი თაობა ამბობდა, რომ უნდა გახსნილიყო სამხედრო სასწავლებელი, ახალი თაობა ამბობდა, რომ უნდა გახსნილიყო
უნივერსიტეტი, ანუ განათლების საკითხი იყო. ილია ჭავჭავაძე კი წერდა, მისი თანამოაზრეები კი წერდნენ, აქვეყნებდნენ წერილებს, ცდილობდნენ რომ გამოეფხიზლებინათ მაშინდელი ქართული საზოგადოება, ჩაენერგათ მათში, გაეღვივებინათ თუ გაეღვიძებინათ ერთიანი თავისუფალი სახელმწიფოს იდეა, მაგრამ ამის სამკითხველი არავინ არ იყო, იმიტომ რომ სიტყვა სიტყვით რომ გავიგოთ, წერა კითხვა არ იცოდნენ 140 წლის წინ ჩვენმა წინაპრებმა. მისი მთავარი მიზანი იყო სწორედ წერა კითხვის გავრცელება, განათლების გავრცელება, განმანათლებლობის იდეის გავრცელება, ლიბერალური ღირებულებების გავრცელება მაშინდელ საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ გუბერნიებში. ეს იყო მთავარი აზრი და მთავარი მიზანი ამ საზოგადოების, რომელშიც ეს ილიასვის ეს ერთგვარი მექანიზმიც კი იყო იმისთვის, რომ აი უფროსი თაობა ამ სახით ჩაერთო აი ამ საერთო ეროვნულ საქმეში. ერთ-ერთ ხდომას გრიგოლ ორბელიანი წარმომადგენდა ერთ-ერთ პირველ სხდომას და იმ ძველი თაობის ადამიანები, ანუ მამათა თაობის ხალხიც შემდეგ უკვე იყო ჩართული ამ წერაკითხვის გამორჩელებელი საზოგადოების საქმიანობაში. წარმოუდგენელი ღვაწლი აქვს ამ ორგანიზაციას, ამ არასამთავრობო ორგანიზაციას ქართველი ხალხის წინაშე. აი შეგვიძლია ვივარაუდოთ რა მოხდებოდა და როგორ განვითარდებოდა ჩვენი ქვეყნის ფეთი ეს საზოგადოება, რომელიც დაარსებულიყო და ამ მიმართულებით რომ ვისაუბროთ იმ მემკვიდრეობაზე, რომელიც დღეს თანამედროვე საქართველოს სწორედ ამ ორგანიზაციის საშუალებით მიიღო. იცით რა, ძალიან რთულია კავშირებით კილოში საუბარი, მით უმეტეს კავშირებით კილოში საუბარი, როდესაც საქმე ეხება წარსულს. ვერ გეტყვით რა მოხდებოდა, მე შემიძლია მხოლოდ ვივარაუდო, შეიძლება ყველაფერი ისე არ წასულიყო, ისე არ განვითარებულიყო, როგორც განვითარდა, შეიძლება ვთქვათ ჩვენც მომხდარიყო ჩვენი რუსიფიკაციაც, დღეს არ ქონოდა ჩვენი ეროვნული სახელმწიფო. ამ საზოგადოებამ მიაღწია ნაწილობრივ თავის მიზანს, გააღვიძა თავისუფლების იდეა, გააღვიძა სახელმწიფოებრიობის იდეა, შემოიტანა ლიბერალური ღირებულებები, დღეს სწორად აღნიშნა ბატონმა გიანოდიამ, ლიბერალური ნაციონალიზმის იდეები შემოიტანა მაშინდელ უწოდოთ საქართველო კი ბატონო. რომ არ ყოფილიყო ეს, არ ვიცი დღეს რა გვექნებოდა. ამ საზოგადოებამ ნაწილობრივ მიაღწია მიზანს, დღეს ჩვენ გვაქვს ეროვნული სახელმწიფო, თავისუფალი სახელმწიფო, რა თქმა უნდა თავისი პრობლემებით, მაგრამ გამოწვევები დაახლოებით ისეთივე რჩება, როგორიც იყო მაშინ. განათლება დღესაც გამოწვევაა და პიროვნული თავისუფლება. ილია ჭავჭავაძე პიროვნულ თავისუფლებას უსვავდა ხას, ეს დღემდე გამოწვევაა, ჩვენ ვერ მივახციეთ პიროვნულ თავისუფლებას. საქართველო არის თავისუფალი სახელმწიფო, მაგრამ იქ არ ცხოვრობენ თავისუფალი ადამიანები. ამდენად გამოწვევები მსგავსი დღესაც არსებობს, ზუსტი ანალოგიები შეიძლება ისტორიაში მაგრამ შეიძლება თქვას პროპაგანდა, რომელიც მაშინაც მძლავრობდა და 140 წლის მერეც დგას დღის წესრიგში. აი ამ მიმართულებით რა გავიაზრეთ, როგორ გადავიაზრეთ ის წარსული გამოცდილება და რა ვითარება გვაქვს დღეს? არც შემიძლია გითხრათ, რომ ბევრი არ გაგვიაზრებია, ხა უფრო მძაფრი არ ვიქნები შეფასებებში, ბევრი არ გაგვიაზრებია. ამას ახლა ხელს უწყობდა ისიც, რომ ჩვენ ეს ჩვენი ბოლშევიკური წარსული ისევ აქ არის, იმიტომ შორს ვერ წავედით. დღესაც გვიდგას რუსული რბილი ძალა, ან არა მარტო რუსული, კაცო, სხვა სახელმწიფოების რბილი ძალაც ხო არსებობს. ახლა არ ვიფიქროთ, რომ მხოლოდ რუსული რბილი ძალა, რომელსაც უნდა დაუპირისპირდოთ. ახლა სხვა, ასე ვთქვათ, საქართველოს უახლოეს სამეზობლოში სამწუხაროდ ჩვენი მთავარი პარტნიორები, ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენგან საკმაოდ შორს არის და ევროპის კავშირსა ჩვენ პირდაპირ თქვა სახმელეთო საზღვარი არ გვაქვს, საზღვარი გვაქვს და ხა ჩვენი მთავარი პარტნიორები, ჩვენი ის ოჯახი, რასაც ჩვენ ვეკუთვნით, ჩვენ ახლა ესე უშუალოდ არ გვესაზღვრება, ხა ჩვენ არ ცხოვრობთ იმ რეგიონში, რომელიც მაინც და მაინც მშვიდია, ხო? ჩვენს გარშემო არის ან გაყინული გაცივი კონფლიქტები, ან პირდაპირ ცხელი კონფლიქტები გვაქვს, ხო? ამიტომ გამოწვევები ბევრია, გამოწვევები ცადია მაშინაც იყო. ხა ამ ხრივ ბევრი გავიაზრეთ, ხო, ვერ ვიტყვი. არა გვაქვს ბევრი გააზრებული, ეს ძალიან სამწუხაროა და ესეც რა თქმა უნდა რჩება ერთ-ერთ გამოწვევად. ბატონო გია, აუცილებლად უნდა კითხოთ ქალების როლის შესახებ ქართველთა შორის წარაკითხვის გამორჩელებელთა საზოგადოების საქმიანობაში, დიახ, მაგრამ
რა თქმა უნდა, ესეც არის მე მგონი ერთ-ერთი ქართული ფემინიზმის სათავეები, ხო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში, რომელიც შემდეგ უკვე გაგრძელდა იმით, რომ პირველ რესპუბლიკაში, საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში, ქალები არა მხოლოდ ქალებს ჰქონდათ ხმის უფლება, არამედ ქალებს ჰქონდათ უფლება, რომ არჩეულიც ყოფილიყვნენ და ჩვენ ვიცით, რომ დამფუძნებელი კრების წევრი იყო ხუთი ქალბატონი, ხუთივე სოციალ-დემოკრატი იყო მართალია, მაგრამ ხუთი ქალბატონი ყავდა მაშინ, როდესაც ქალებს არათუ არჩევის, არათუ იმის უფლება ჰქონდათ, რომ არჩეული ყოფილიყვნენ, არამედ იმის უფლებას კი არ ჰქონდათ, რომ აერჩიათ. საერთოდ ეს გაცილებით გვიახდება მათ შორის ჩვენზე ბევრად უფრო ცივილიზებულ ევროპაში. ქართული ფემინიზმის სათავეებიც არის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში, კი ეს ნამდვილად ასეა. და ძალიან ბევრი რამის ხა წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ მოახდინა ქართული დამწერლობის ბოლო რეფორმა. ამის შემდეგ ქართულ დამწერლობას რეფორმა, ქართულ ენას ამის შემდეგ რეფორმა არ გაუვლია, ხო? არადა აშკარად თანამედროვეობაში ჩვენ გვძნობთ, რომ ქართული ენა საჭიროებს რეფორმას. ახლა შეფასებით ნაწილში არ გადავალ ფაქტ სიტყვაზე, უნდა ამოიღოთ თუ არა იოტა, მე მგონია რომ იოტა არ უნდა ამოიღოთ და მაგალითად F-ი დაემატებინათ, ხო? მგონია რომ ქართული ენა საჭიროებს ფ-ს, ასოს, ხო? გერა გვაქვს და ასო არ არის, ხო? მგონია რომ იოტა გჭირდება, მაგრამ ნუ ახლა ეს უკვე სხვა საკითხია, ლინგვისტური, ფილოლოგიური, ამ ასეთ სიახლებში აღარ წავალ, მაგრამ აი ესეთი რამეც აქვს წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, მათ ყველა სფერო მოიცვეს. ეს იყო ძალიან დიდი მოძრაობა, გაშლილი კიდე გეუბნებით ხუთ გუბერნიაში, მთელ სამხრეთ კავკასიაში და არა მარტო სამხრეთ კავკასიაში, ის წდებოდა იმიერ კავკასიასაც, ვლადიკავკაზშიც ჰქონდათ მაგალითად ერთ-ერთი ფილიალი თუ ოფისი. ბატონო, აუცილებლად გვინდა კითხოთ ასევე ისიც, რომ აი სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც ვახსენეთ მათ საზოგადოებრივი კეთილდღეობის შექმნის წვლილიც მიმოვიხინეთ. საინტერესოა, აი მაშინაც და დღესაც ზოგჯერ არასამთავრობო ორგანიზაციები საზოგადოების მხრიდან თან ახლავს ამ ყოფერს მიუღებლობა, აგრესიაც კი, რით აიხსნება ეს? იხსნებოდა მაშინ და როგორ აიხსნება დღეს? ამაზეც რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ. ხო, ეს აიხსნებოდა მაშინ, იმით რომ უფროსი თაობა, რომელიც საკმაოდ გაორებული თაობა იყო, გაორებული იყო იმ მხრივაც, რომ ყოველთვის ქართველებს უჭირდათ გამკლავებოდნენ იმ მტერს, რომელიც მოდიოდა ჯვრით, ხო? არ ვიცოდით როგორ მოქცეულიყავით ქრისტიან მონღოლებთან, არ ვიცოდით ბიზანტიასთანაც დაბნეულობა იყო. Ну, რუსეთთან ხო აბსოლუტური ერთმორწმუნეობის ნება დღემდე არსებობს და დღემდე ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამული ამას იმეორებს. სინამდვილეში არანაირი ერთმორწმუნეობა არ არსებობს იმ გაგებით, რა გაგებასაც ამაშიდებენ და ძველი თაობა გაორებული იყო კიდევ იმ თვალსაზრისითაც, რომ მაგალითად نيكოლოზ ბარათაშვილსაც კი მიაჩნდა, რომ კავკასიაში ომები ეს იყო ერთგვარი შურიზიება იმ ხალხებზე, ვინც გაამწარა მისი დიდი ბაბუა ერეკლე მეორე, ხო, ქართახეთის მეფე. მაგრამ დღეს აღნიშნა ბატონა გიგი თევზაძემ და თქვენთანაც მინდა რომ ეს გავიმეორო და შეგახსენოთ. მაშინ როდესაც ილია ჭავჭავაძე წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ქმნის, ან მაშინ როდესაც უბრალოდ უფრო ადრე, როდესაც ილია ჭავჭავაძე გამოდის ასპარეზზე და უპირისპირდება მამათა თაობას, მაშინ საქართველოს დაპყრობა რუსეს დასრულებული არ აქვს. სვანეთი, აფხაზეთი, სამეგრელო მაშინ ჯერ კიდევ თავისუფალია. ანუ როდესაც ილია ჭავჭავაძე უპირისპირდებოდა თავის უფროს თაობას, ის უფროსი თაობა ჩართული იყო კავკასიის ომში. მათ შორის დღეს რომ ჩვენი ტერიტორიებია და მაშინ რომ ქართული ჯერ კიდევ დამოუკიდებელი სამთავროები იყო, მათ შორის მათ წინააღმდეგ ომში, ესე ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი მომენტია, ხო? ანუ აი ცოტა მე მგონი დავშორდი უკვე თქვენს კითხვას, არც მახსოვს ზუსტად რა. არასამთავრობო ორგანიზაციების საზოგადოების მხრიდან მიღებლობაზე. კი, რეტროგრადული ნაწილი მაშინაც უპირისპირდებოდა ილია ჭავჭავაძე, მაშინაც უპირისპირდებოდა იმ პერიოდის სამღვდელოებას, რომელიც მაშინაც იყო გაზულუქებული, სარგებლობდა გარკვეული და პრივილეგიებით. დღეს გაიხსენა ერთ-ერთ მაგას, თუ სწორად მახსოვს, გიორგი მშვენიერაძე, იაკო გოგებაშვილი, ჩვენ დედაენითვისით მარტო და არ გვახსენდება იმით, რომ იაკო გოგებაშვილი იყო ის ადამიანი, ვინც აფხაზურ ენას იცავდა. იაკო გოგებაშვილი იყო ის ადამიანი, რომელიც ხმალამოღებული მართლა იბრძოდა იმისთვის, რომ სკოლებში ქართული ენის მასწავლებლებად არ შესულიყო სამღვდელოება, არ შესულიყვნენ ისტორიის მასწავლებლებად სამღვდელო პირები, იმიტომ რომ ისინი დამახინჯებულა არასწორ ცოდნას თუ ინფორმაციას აძლევდნენ იმ მაშინდელ ქართულ
ბავშვებს. ეს ყველაფერი ჩვენ რატომღაც გვავიწყდება, მაშინაც არსებობდა რეტროგრადული სამღვდელოება, მაშინაც არსებობდა რეტროგრადული გაორებული უფროსი თაობა, თუმცა წერაკითხვის გამორჩელებელმა საზოგადოებამ მოახერხა, გადალახა ყველა ეს წინაღობა, მან გამოიმარჯვა ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფო, ეს წერაკითხვის გამორჩელებელი საზოგადოების იქ მოღვაწე ყველა ადამიანის, გლეხის თუ მდიდარი ბიზნესმენის, უბალაშვილების თუ ილია ჭავჭავაძის დიდი გამარჯვება. დღესაც ლიბერალური ქართული საზოგადოება გამოიმარჯვეს, იმიტომ რომ თუ ქართულ სახელმწიფოს არსებობა უწერია, ის აუცილებლად იქნება ლიბერალურ დემოკრატიული. აქ სხვა სახის სახელმწიფო ვერ გამოიმარჯვეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია ამ ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მინი ლექცია მოისმინეთ პრინციპში ჩვენი ეთერის საშუალებით. მადლობა თქვენამდე. ადამიანებული შეფასება, დიდი მადლობა მოწვევის. არა, სამბობთ. გია ჯოფარიძე, საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი, გვესაუბრებოდა და ჩვენ მაყურებელს შეგვიძლია პრინციპში უთხრათ, რომ სწორედ იმიტომ რომ არ დავივიწყოთ ის ყველაფერი, რაც ამ ორგანიზაციამ ჩვენს ქვეყანას მოუტანა, დაახლოებით წელიწად ნახევარია უკვე ქართველთა შორის წერაკითხვის გამორჩელებელი საზოგადოების წევრების ელექტრონული საძიებელია შექმნილი საქართველოს ეროვნული არქივისა და საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომლობით. და ასევე მაგას შეიქმნა ვებ პროგრამა, რომელიც აერთიანებს წერაკითხვის გამორჩელებელი საზოგადოების ზუსტად მისი დაარსებიდან ლიკვიდაციამდე 1869-1927 წლებში გაწევრიანებული 15000-ზე მეტი ადამიანის ბიოგრაფიულ მონაცემებს და ელექტრონულ საძიებლის ხილვა შესაძლებელია ეროვნული არქივისა და პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ვებგვერდებზე და რა თქმა უნდა ის თითოეული თქვენგანისთვის არის ხელმისაწვდომი. ჩვენ კი გადავდივართ დღეისთვის უკვე ბოლო ჰეშტეგზე. 2019 წლის აფხულში მაღალმთიანი აჭარა, კონკრეტულად კი ბეშუმი საერთაშორისო პროექტის მასპინძელი გახდება. პროექტის მიზანია მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმების შექმნა ადგილობრივი მოსახლეობის მათი ადაწესებისა და შუამთობის დღესასწაულის შესახებ. დიახ, პროექტში მონაწილეობას ქართველი და უცხოელი სტუდენტები მიიღებენ, შესაბამისად თანამშრომლობაც საერთაშორისო და მასშტაბური იქნება. პროექტის ფინანსურ მხარდაჭერას კი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო უზრუნველყოფს. უფრო ცლად დოკნომანც ტაფუს ბეშუმის საზაფხულო კინოსკოლის შესახებ ჩვენი სტუმრები ზაზა ხალოში და ოთარ ლითანიშვილი ისაუბრებენ. შეგიძლიათ შემოგვიერთეთ თქვენ პირდაპირ ეთერში და გავაცხადოთ აი ამ სკოლის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. და შეგვიძლიათ დავიწყოთ საუბარი ალბათ იმ კინოპროგრამის შესახებ, რომლის ფარგლებშიც მომზადდა ეს პროექტი დოკნომად, ასე გავეცანი ჩვენის მაყურებელს, თქვენ გამოვლოდებით უფრო ეს ცელ ინფორმაციას, როგორ მოქმედებს ეს საერთაშორისო პროგრამა, რატომ გადაწყვიტეს თქვა საქართველოს დაინტერესება და კონკრეტულად ბეშუმი რატომ არჩიეს ამ შემთხვევაში. დოკნომაცი გახლავთ საერთაშორისო ესეთი პროგრამა, ერაზმუსის პროგრამის ზე პროგრამა, ასე ვთქვათ, მათ მიერ ჩამოყალიბებული დაფუძნებული სამი უნივერსიტეტის კინოსკოლებზე. ეს არის ბელგიის, პორტუგალიისა და უნგრეთის კინოსკოლები ერთად, ესენი აფინანსებენ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სერიოზული პროგრამა, სადაც სამაგისტრო დოკუმენტური პროგრამა, სადაც დოკუმენტალისტები იწვრთნებიან და იზრდებიან. და აი წელს ამ ასე ვთქვათ დოკნომაცმა მოინდომა ჩვენთან ურთიერთობა. გთხოვა რომ რამე საინტერესო და ჩვენ ასე ვიფიქრეთ ზაზასთან ერთად ვიფიქრეთ რომ საინტერესო იქნებოდა ზემო აჭარის შესახებ, მისი ბინადრების, ცხოვრებლების, კუთხის, აი კულტურისა და ყველაფრის და თავ აი ესეთ დროს, როცა ის ვორქშოპი იგეგმება, სწორედ უწევს ეს ისა შუამთობა ძალიან საინტერესოა. ბატონო, უნდა გითხოთ შემდეგიც, თქვენ ახსენეთ დოკუმენტური ფილმი, რატომ ეს მიმდინარეობა, რატომ დოკუმენტური ფილმები და სინედოქსეს შეგვიძლია თქვა რამდენიმე სიტყვით და ზოგადად რა ხდება დოკუმენტურ ფილმებში დღეს საქართველოში, აი ამ მიმართულებით. დოკუმენტური ჩემი აზრით ახლა ჩვენ ხატრულში მუშაობთ, ასე ვთქვათ, მაგრამ კარგი მხატვრული ფილმი, კარგი დოკუმენტური ფილმი უნდა იყოს ჩემი გაგებით. და რომელიც ცხოვრებას, რაღაც ტენდენციებს გადმოსცემს, ასახავს ბოლოს და ბოლოს აკეთებს ფიქსაციას. დოკუმენტური კინოს აქვს ძალიან დიდი ესთეტიკური მნიშვნელობა ჩემი აზრით. უფრო მეტიც ხანდახან ვიდრე ეგრეთ წოდებულ მხატვრულს რა. იმიტომ რომ კაი ფილმები ყოველთვის რაღაცაი დოკუმენტურად, აი ეს კინო კი არ არის ნამდვილი ცხოვრებაო, რა რეგიონიათ ვთქვიათ, ხო, რაღაც დოკუმენტურს ახლავს ეს ხიბლი და
ამიტომ სხვა შეიძლება სოფლიო კინემატოგრაფშიც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა დოკუმენტურ კინოს. ჩვენ საქართველოში ძალიან გვაქვს ამის ტრადიციები. დიდი ტრადიციები გვაქვს. ახლა ბოლოს და ბოლოს ისეთი ქართული შედევრი, როგორიც არის თუში, მე სხვარე მაგალითად არის პრინციპში, როგორც არამხატრული ფილმი, არამედ დოკუმენტური ფილმი. ისეთი კვალიფიკაციით გადიოდა და კეთდებოდა თავის დროს. ეს გენიალური მაგალითია, მე ვფიქრობ, არამარტო ქართული სინამდვილისთვის, არამედ ზოგადად. ამიტომ ეს დაინტერესებაც ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო და მე მადლობა მინდა გადაუხადო თბილისის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტს და კერძოდ მის კინოფაკულტეტს და მის მეთაურებს, ბატონ იოთარის მეთაურობით, რომ ბათუმის კინოსკოლაც აღმოჩნდა, ჩაერთო ამ პროექტში და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ინსპირაცია, ასე რომ ვთქვათ რა და მე მგონი კიდე განსაკუთრებული ინსპირაცია შეიძლება გახდეს სტუდენტებისთვის, რომლებიც მონაწილეობენ ამ პროექტში, მათი საჭიროებების შესახებ რომ ვისაუბროთ ბატონოს ასე ზოგადად რამდენად აქვთ წტომა იმ სკაუსი ტიპის საერთაშორისო მასშტაბებთან და მათთვის რამდენად იქნება წინ გადადგული ნაბიჯი, როგორც ვთქვათ პროფესიული განვითარებისთვის, ასევე საერთაშორისო მასშტაბებზე გასასვლელად. იცით რა, ესერი თაობები, ახალი ხალხი მოდის, ახალი თაობა, ისინი ერთმანეთთან კონტაქტს ამპარებენ. ახლა ერთად რო წავლენ თაში, ბოდიში ბატონთან დაგასწარით ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთად რო იქნებიან, ეს ამდიდრებენ ისინი ერთმანეთს. ერთი პირადი ურთიერთობები მყარდება და პირადი გაზიარებები. ეს ამდიდრებს რამდენიც ლექციაზე და შენს სასწავლო სივრცეში არ უნდა ილაპარაკო, აი ეს ცოცხალი ურთიერთობა აბსოლუტურად სხვა რამეა და მე მგონი პრაქტიკული ხალხაზრისითაც. ბატონოთარ, აი სწორედ ბატონოს ასამთავრო. და ბოდიშვირთი, იქ სხვათაშორის იქნებიან როგორც ბრაზილიიდან სტუდენტები, ისე მაროკოდან. კიდე საერთაშორისო გერმანიიდან. ბატონოთარ, აი თქვენი გამოცდილება სტუდენტთა ურთიერთობისას, თვითონ სტუდენტების მზაობა და დამოკიდებულება როგორია, როგორ მზადებიან ისინი და ზოგადად საქართველოს ქართველი სტუდენტები რამდენად ხშირად არიან მსგავს საზაფხულო სკოლებში ჩართული, არ მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვარგარეთ. ხშირად არიან, თითქმის ყოველ წელიწად ჩვენ გვიმუშავია ჩინელებთან, ჩინეთში ოღონდ, საქართველოში გვიმუშავია პოლონელებთან, გერმანელებთან. გერმანელებთან 3 წელიწადის ზედიზედ ვაკეთებდით ვორკშოპებს და შევქმნით ერთობლივი რამდენიმე ფილმი, ძალიან საინტერესო, როგორც მხატვრული, ისე დოკუმენტური. და საინტერესო ის იყო, რომ მიუნხენის კინოსკოლის ეს ძალიან სერიოზულად და ფინანსებად წარმოიდგინეთ აუდი, მერსედესი და პორშე აფინანსებს ამ კინოსკოლას. და არის წამყვანი ახალი ტექნოლოგიებით გატენილი ეს, ისე რა ქვია, მათი აღჭურვილობა და ჩვენი სტუდენტები ჩავიდნენ და ეგრეთ წოდებულ პოსტ პროდაქშენი, ანუ ესე იგი ხმების ბალანსი, ფერთა კორექცია და ყველაფერი შეასრულეს იმ აპარატურაზე და იმ ის გამოცდილება მიიღეს. მათი ამ კომპანიებს ერთგვარი სოციალური პასუხისმგებლობაც არის, რომ განათლებაში ჩადონ ინვესტირებას. ხო და ესეც აი ესეთი რაღაცა უკაცრავად რა შეეცით საქმე? აქ ეს პროგრამა არის უკვე დოკუმენტური ფილმები, ვისაც აქვს გადაღებული და გაკეთებული, მათთვის არის აი დოკუმენტური, რომ ცოტა იმდენად ამაღლებული იყოს, რომ ხატრული ელემენტები ჰქონდეს. ხატრული კი არ, ხატრულად კი არ იყოს გადაღებული, არამედ ხატრული ფილმის დონეზე დადგეს თავისი მნიშვნელობით და აი თავისი სიღრმით. სიღრმით, ხო. და სხვათაშორის აქვე დავამატებ ერთ რამეს, რომ შარშან ისევ თბილისის კინოსა და თეატრის უნივერსიტეტის დაოსნობით და კერძოდ ბატონიტარის და დათო ჯანელიძის აქ ჩამოვიდნენ პოლონელი კინემატოგრაფისტები და ბათუმელ სტუდენტებთან ერთად, თბილისელ სტუდენტებთან ერთად და ბათუმელი სტუდენტები გადაიღეს ერთი ერთობლივად, ყველამ თავისი სეგმენტი აირჩია, ერთობლივად გააკეთეს დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ბათუმის ერთი დღე. ბათუმის ერთი დღე. ისეთი საინტერესო კონგლომერატი გამოვიდა, მე მგონი ჩვენ ამით რეკომენდაცია გავუწიეთ საკუთარ თავს და ასეთ პროექტი ახლა მეორედ კეთდება და ახლოვდით. კი, ისე დაახლოვდნენ თან ჩვენი სტუდენტები, რომ ისე გაუხარდათ, რომ შესაძლებლობა იქნება ისევ ერთად ისე ნახონ ერთმანეთ და ისევ ერთად იმუშაონ, მართლა ძალიან სასარგებლოა. ბატონო ზაზა, რა მოხდება ამ სტუდენტების ყურადღების ცენტრში? იქნება ეს თქვათ ადგილობრივი მოსახლეობის ყოველდღიური ცხოვრება,
თუ იქნებიან თქვა კონკრეტული გმირები, რომელთა შესახებაც მომზადდება დოკუმენტური მასალა, რას უნდა ველოდოთ მოკლედ აი ამ ვორქშოპის დასრულების შემდეგ? ჩემი აზრით უპირველეს ყოვლისა ისინი კიდევ ერთხელ აღმოაჩინენ თავის სამშობლოს, მე ვამბობ ქართველ სტუდენტებზე, და კიდევ ერთხელ აღმოაჩინენ სხვანაირ საქართველოს, ახალ საქართველოს, თის საქართველოს. ჩვენ განებივრებული ვართ, მაგრამ ეს უნიკალურია ხა ჩვენი მაღალმთიანი აჭარა და თავისებური ხელწერა აქვს და განსხვავდება სხვებისგან. აი ამას აღმოაჩინენ უპირველეს ყოვლისა. ეს მერე მაგთ მთელი ცხოვრება გაყვება. მაგრამ ასევე უდიდეს შთაბეჭდილებას მოახდენს ეს ყველაფერი ჩვენს უცხოელ სტუმრებზე. მე ვფიქრობ ისინი აქ დაბრუნდებიან და მე ვფიქრობ ისინი აქ მოინდომებენ ფილმების გაკეთებას, თავიანთი მომავალი ფილმების. როგორც მეხუთოთ ისინი თავისუფლები იქნებიან არჩევანში. არჩევანში როგორ არის, ჩვენ გვაქვს კონტაქტი ახლა თითქმის ყოველდღიური. და გეგმავთ ამ იმას, მუშაობთ ამ ის მომავალ პროექტზე და როგორ არის ცით რომ წინასწარ შევთავაზეთ რომ სანამ არ შევიკრიბებით ასე ვთქვათ ხულოში, მანამდე არ შევეხოთ იმას თუ როგორ ამ ფორმას, მომავალ ფორმას. ეს იქნება ან ალმანახი, პატარ-პატარა, ესე იგი დანაწევრებული სხვადასხვა ფილმების, დამოუკიდებელი ავტორები, ან ეს იქნება ერთი დიდი ფილმი. ვნახოთ როგორ წავა საქმე და რას გვემზანეთ. ყველა ეს თემა იქნება აუცილებლად თემა, სპეციალური თემა აი ამ. დიახ, ბატონო თარ, შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, სწორედ რა შეიძლება იყოს შედეგი აი ამ თანამშრომლობის? ერთი გასაგებია გავიგეთ, რომ არის ამ სტუდენტები ძალიან ფასდაუდებელ გამოცდილებას მიიღებენ აი ქვეყნისთვის, რეგიონისთვის, რაღაც ნაწილი თქვენს თქვით, რომ შეიძლება ისინი დაბრუნდნენ და ჩვენი ბუნება დაინახონ როგორც ერთ-ერთი სცენის სცენარის წართუნდაც. აი ამ მიმართულებით რას ელოდებით თქვენ პირადად, როგორია თქვენი მოლოდინები? ძალიან გვაინტერესებს. მე პირადად ვიცი დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი დაინახავენ, რომ ჩვენთან იციან მუშაობა, მათემატოლებმაც იციან მუშაობა და მასში ჩვენ დარწმუნებულები ვართ. უკვე აი ბათუმელმა სტუდენტებმაც, რომლებიც იქ წამოვლენ, ჩვენ უკვე ვიცნობთ, ვიცით და ვიცით რისი გამგეთებლებიც არიან. ამ ხრივ, ასე ვთქვათ, ყველაფერი რიგზეა. ვიცით, რომ დაინტერესებიან ამ ბუნებით, ამ ქვეყნით, ამ ლოკაციებით, რომელიც უკვე ნახეს ფოტოებზე და აბსოლუტურად შეშლილები არიან და იძახიან, რომ ჩქარა ვითვლით თხოლოდ, რომ ეს იქნება ივლისში, ქოგესმით შორია და ახლა უკვე ვერ იცნენენ. და რა თქმა უნდა, სასიკეთო არის საქართველოსთვის, კერძოდ აჭარისთვის, მაღალმთიანი აჭარისთვის და საქართველოსთვის, იმიტომ რომ მომავალი კოპროდუქციები, რაღაცა ურთიერთობები, ესეთ კინო ძალიან ინტერნაციონალურია. შეიძლება სხვა იყოს სცენარის ავტორი და სხვა იმისის იყოს და ერთი კინო გამოვიდეს და იყოს ქართული, ან იყოს თქვა უნგრული, რა ვიცი. ან ქართული უნგრული არ შეიძლება. შეიძლება ქართული უნგრული. და ბოლოს უნდა კითხოთ, სად იქნება და როგორ იქნება, როდის იქნება, ეს უფრო სწორად იქნება ალბათ შეკითხვა დასმული, როდის იქნება შესაძლებელი უკვე ამსა ფილმების ნახვა და მოგვეცემა თუ არა საშუალება თქვა რომელიმე ფესტივალის ქართულში. წლის ბოლოსთვის ალბათ ერთგვარი შეიძლება იქნება. 19 წლის ბოლოსთვის, ესე იგი დეკემბრისთვის ეს უნდა იყოს, უკვე უნდა იყოს. ბათუმში იქნება შესაძლებელი. რა თქმა უნდა და სხვათა შორის არის ესეთი იდეა, რომ შეიძლება იყოს ვირტუალური კავშირი, ანუ სამ ადგილას დარბაზი შეიკრიბოს ერთად და ერთდროული დემონსტრირება მოხდეს და ეს ძალიან საინტერესო იქნება და დაგპატიჟებთ მაგ შეხვედრას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, რეჟისორი, ამ შემთხვევაში პროექტის ერთ-ერთი მენტორი ბატონი სასახალოში და პროექტის ხელმძღვანელი ოთარ ლითანიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოკლედ, წარმატებებს გისურვებთ, კიდევ ერთხელ მოწვევა მიღებულია, შევეცდებით რომ გეწვიოთ. ჩვენ კი გემშვიდობებით, ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ. დროებით.